საკეთებელი. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან მოვესწრებო და არხი კაპოტიში 883. და დღეს მეგობრებო, დღეს შესაძლებელია ვთქვათ, რომ ძალიან ბევრი საქმე მაქვს. ნუ როგორ ბევრი. მოკეთ მეგობრებო, გახსოვთ რომ მოკეთ 3 დღე არ მუშაობდი, მოკეთ მეგობრებო, ხომ? ასე მომიწია რომ 3 დღე მომიწია ის რომ გამეცდინა ასე ვთქვათ ჩემი სამუშაო და ჩემი საქმეებისათვის და მოკეთ მეგობრებო, მაგის გამო მეგობრებო, მხოლოდ ეს ფერმა ან მხოლოდ ის დიდი ფერმა კი არ უნდა გავაკეთო, არამედ ყველა ფერმა ჩემს სოფელში. მაგიტომ მეგობრებო, პრინციპში მე არ ვარ უარსეო, აქ კიდე ჟიტელნიკი არის და აქ ჟიტელნიკო. გადი აქედან თუ შეიძლება? მიდი, გადი. ჩემი საუშაო, ხო, ჩემი სამუშაო, მიდი. წადი აქედან, წადი ახლა, ნუ ხო არ დაგარტყამ ახლა, მიდი, წადი. კაი, არა უშავს მეგობრებო, არ მოაქცეთ უბრალოდ ყურადღება, მეგობრებო, რაც უნდა მეთქვა. ხვალ შესაძლებელია არ გამოვიდეს ვიდეო, ვინაიდან თქვენ იცით ჩემი გრაფიკი, რომ 5ჯერ კვირაში ვიღებ ვიდეოს და შემიძლია 1-2 დღე მაქსიმუმ ავიღო დასვენება და სხვა დანარჩენი დღე აბსოლუტურად ყოველ დღე ვაკეთებ, უბრალოდ ვიღებ ვიდეოს. მოგეთ მეგობრებო, ხომ, შესაძლებელია მეგობრებო ეს არ მოხდეს, შესაძლებელია მთელი კვირა გადავიღო. დამტანჯე ჟიტელნიკო, რა ჩასულა? კაი მეგობრებო, მოგეთ წავიდეთ აქედან და თვითონ და როგორ დამტანჯეს მეგობრებო, არ წარმოიდგენთ ან ჟიტელნიკებმა. წაიდეთ აქედან, ჩემი სამუშაოა. მიდით, всё. არ მჭირდებით, მიდით. ჩემი სამუშაო. პირველად მეგობრებო, ვარტყამ ამ ჟიტელნიკებს. ღირსები არიან და მაგიტომ, კაი მეგობრებო, არ მივაქციოთ უბრალოდ ყურადღება. Так, ასე, თურავს აქ. მაგრამ მოგეთ მეგობრებო, დასვენების გრაფიკი ჯერჯერობით არ ვიცი, შესაძლებელია საერთოდ 6ჯერ კვირაში გადავიღო ვიდეო. ეს მეგობრებო, რასაკვირველია როგორც კი წავა, მე ვერაფერს ვერ შეგპირდებით, მაგრამ ჯერჯერობით რასაკვირველია ვდებ ვიდეოებს ჯერჯერობით უკვე ყოველ დღე. კრეატიულად ასე ვთქვათ, აქ კიდე ჟიტელნიკები კიდე აქ მიშლიან და მალე მეგობრებო, მე გადავიღებ ისეთ ვიდეოს, სადაც ყველა ჟიტელნიკს მოვუკლავ. მართლა. და კაი, აქ კარტოფილი გაიწიეთ. მე ჟიტელნიკები, მეგობრებო, ჩემს სოფელში კომენტარებში დაწერეთ, თქვენ თუ სოფელში ცხოვრობთ, მაინკრაფტში ან მინკრაფტში და გიხლიან თუ არა ნერვებს, ასეთი, ჩვენთვის მამა, აქ ამჭირდება ფშენიცა, აქ მჭირდება მხოლოდ კარტოფილი. აქ მხოლოდ კარტოფილი იზრდება. მეგობრებო, ეს თუ რამე ვასაი და აქაც და всё. აქ კარტოფილი და აქ კი უკვე ჟიტელნიკებო, მოდით და დამეხმარეთ ახლა ფშენიცაზე. მოგეთ მეგობრებო, როგორც უკვე გითხარით ახლა დავამთავრე. Так, მე ჟიტელნიკო იმედია შენ კი ფშენიცა ჩასვა, კაი, ოკეი. და მაპატიეთ ერთი. კაი, არა უშავს მეგობრებო, მოკლედ დავამთავრეთ უკვე ეს ჩვენი სამუშაო. წავიდეთ ახლა სახში და წარმოიდგინეთ მეგობრებო, უკვე ძალიან შუაზე არის ასე ვთქვათ ჩვენი მზე ასე ვთქვათ, უკვე შუა დღე. ეს რა სუნია? მეგობრებო, თქვენ მეგონი კამერის იქით ვერ გზნობთ, მაგრამ არ ვიცი რაღაც ისეთი სუნია. თითქოს სანაგვაში ვცხოვრობ. ეს მეგობრებო, ეს ყველაფერი უნდა ჩავდო. ეს რა არის? ეს მეგობრებო. მართლა მეგობრებო, გზნობ რაღაც სუნს, თითქოს არ ვიცი, აყროლებული რაღაც საჭმელი ან სანაგვაში, სანაგვაში ვგზნობ რაღაც თავს. საიდანაა ეს სუნი? აქ გარეთ კაი სუნია, მაგრამ ჟიტელნიკო, ერთს დამეცადე. ეს შენ ხომ არ იცი, ჩვენთან რაღაც სახლთან არის რაღაც სუნი, ეს ისა. შენ ხომ არ გესმის ეს სუნი, ეს ხომ არ გზნობ? სამა, შენ არ იცი? მოკლედ მე ჟიტელნიკებთან ერთად დავაყენეთ ნაგვის 5 პირდაპირ შესახთან.
უბრალოდ არ იყო ადგილი და მაგიტომ შენ სახლთან დავაყენეთ შენი სახლის უკან დავაყენეთ თუ არ შეგიძლია ნახო ნაგვის ყუთისაც ყველა თელი სოფლის ნაგავი იყრება თქვენ არანორმალურები ხართ? აი უბრალოდ მე ჟინიკო გინდა შეგეყვანო ხა სახლში და ჩაკეტო იქ 2 დღით. ეგრევე მოკვდები აი ამ სუნისაგან. ნორმალურები ხართ? აი მე მაშინ რატო არ შემეკითხეთ? იმის გამო რომ შენ უარზე იქნებოდი და სხვა ადგილი არ იყო მაგიტომ გვაპატიე რას ნიშნავს გვაპატი? ერთს ჟიტენიკო აქ დამელოდი ასეთ არ წახვიდე. ერთს მეგობრებო ეს რას ნიშნავს? მოიცეთ წყალში ვიქნები უფრო კარგია ეს რა არის? მერთო ჩემი სახლი რაც დაამსგავ ჟიტენიკო ასეთ არ წახვალ ერთს ჟიტენიკო მითხარი ერთს ვინ მოგცეთ ასეთი ნება ჰა ჩვენ მერთან შევედით და მერი უარზე არ იყო მერი ნორმალური ადამიანია რას ამბობ ერთს მერთან ახლა უნდა წავიდე მეგობრებო რა უნდა გავიგო ერთი რაღაც კითხვები მაქვს ძალიან ბევრი მერო უკაცრავად მერო ერთი კითხვა მაქვს შენთან აი რას ნიშნავს ეს მოიცე ეს მართლა შენი ის იყო მართლა შენი იდეა იყო რომ ჩემს სახლთან ეს აყაროლებული ნაგვის ყუთი დაგედგათ კი საბა მაპატიე მოკეთ ამ დღეებში მე აუცილებლად ნახავ მეორე ადგილს უბრალოდ მართლა აღარ იყო ჩვენს სოფელში ადგილი არსად არ იყო და შუაში ხო არ დავაყენებდი და სხვა სახლებში ყველაში წინიკი ვარი იყო და შენთვის არ თქვი იმიტომ შენ მაგრავს გეზი და ეს ნაგვის ყუთი კიდე ჩვენ დავაყენეთ კიდე ღამე ოდესაც შეგეძია და უკვე მოიგროვდა კიდე ოდესაც შენ ფერმაზე იყავი მაგიტომ ბოდიში მაგრამ აუცილებლად ნახავ ამ დღეებში სხვა ადგილს ამ ნაგვის ყუთისათვის მერო აი მართლა გეუბნები აი მთლიანი გულით გეუბნები აი ვერავიტან მართლა ამ ნაგვის ყუთის სუნს აი მიდი ჩემს სახლთან აი უბრალოდ მიდი ჩემს სახლთან და იცი რა აყაროლებული სუნია აი მყრალი სუნია აი თითქოს აი ვიცი აი ჩვენთან სკუნსი მოვიდან კიდე რაღაც აი სანაგვეში მგონია ახლა თავი მართლა მერო აი წარმოიდგინე ახლა ასეთი ისა შენ მოდიხარ სამუშაო დღის შემდეგ ასეთი დაღლილი და გწოფ აი თითქოს თავი გონია სანაგვეში აი ნორმალური გრძნობა შინაით საბა ყველაფერი მესმის მაგრამ რა ვქნა მოკეთ საბა მოდი ასე დავთხოვდეთ 2 დღეში შეიძლება ხვალაც კი მოვიდე და ეს დაგვისურდა სხვაგან დავდგა პირდები ამაზე მერო ამ ჭირდება შენი დაპირება მართლა აი ვერავიტან ამ სუნს კაცო მერო უბრალოდ აი წარმოიდგინე აი ასეთი რამ ასეთი სურათი აქ საბა გაჩერდი ერთოც მოკლედ ეს ჯერჯერობით გადაწყვეტილია შენ არ იყავი უარზე ვინაიდან შენ არაფერი არ თქვი ადრე თუ შენ იტყოდი ამას კიდე დილას კიდე შემეძლო მაგრამ ვინაიდან შენ კიდე დილასაკენ არ მოხვიდე ჩემთან გამოდის რომ შენ უკვე ფაქტიურად იყავი დათანხმული ამის შესახებ მაგიტომ შენ ახლა არ გაქვს უფლება იმისი რომ გადაადგილო ან რამე უარი თქვა ამ ნაგვის ყუთის შესახებ და გეუბნები კიდე ერთხელ აუცილებლად 2 დღის შემდეგ ნახავ ნორმალურ ადგილს ამ ნაგვის ყუთისათვის რომელიც არ შეუშლის არც ერთ შიტინიკს მაგრამ ყველას შეუძლია იხოვოს ეს ნაგვის ყუთი ახლა კი მაპატიე საბა მე ახლა საქმეები მაქვს ბევრი ფოსლები უნდა ბევრი დოკუმენტი მაქვს ახლა გასაკეთებელი გასაგებია შენთან ყველაფერი მერო აი არა და კარგი ადამიანი მეგონე მეგობრებო როგორ მაბრაზებს უკვე ეს ყველაფერი ნუ მართ აი წარმოიდგინეთ ახლა აი ამ სახლში ახლა რას ვიზამ აი ამ სახლით ახლა რას ვიზამ აი წარმოიდგინეთ ერთოც წვირი აი წარმოიდგინეთ ასეთი სუნი მე და შენ ასე ვქცეთ ფუ აი რა დაასეს არა მეგობრებო მე დიდ უარზე ვარ დიდ უარზე ვარ მოკლედ მეგობრებო რას ვიზამ ახლა ავიღებ ამ ყუთს სად არის ესა
სადაც ჩემი ნაჯახს ავიღებ მეგობრებო და მოვაცილებ მან ყველაფერს. ხმალიც უნდა ავიღო რომ იქ რაღაც ქსელები დავინახე. წარმოიდგინეთ მეგობრებო, აი რას მთავაზობს ახლა ეს მერი. ფუ, აი თან რაც უფრო ახლოს მივიდო რომ უფრო აი რა გადააგდეს შიტლინგი. მეგობრებო, ფუ, დამპალი კარტოფილი. რაღაც ობობის თვალი. მიხორცი. კვერცხები და ეს რა არის ეს რაღაც ადისაგან. ფუ, მაშერე ხა რა უქნა ხა ამ პრედმეტის. ფუ, კაი, ავიღებ და გადავაგდებ სადმე. ფუ, ის კიდე ქსელი კიდე ესა. ეს ფუ. აი წარმოიდგინეთ მეგობრებო, აი ამაში უნდა მეცხოვრა თერი გამოის 2 დღე, როგორც თქვა ამ მერმა. არა მეგობრებო, მე მართლა მეგონა რომ მერი ნორმალური და ადეკვატური ადამიანია და წარმოიდგინეთ აი ასე არ შეგეკითხები და რაც თქვა, წარმოიდგინეთ აი გადაახვიეთ ვიდეო და რაც თქვა რომ შენ რადგანო ანდრეო არ მოხვედიო ჩემთანო, ფორმალურადო, ფაქტიურადო შენ ხარო დათანხმული ამ იდეაზო, ან იდეასეო. აი წარმოიდგინეთ მეგობრებო ასეთი რამ. მე გონხოთ მეგობრებო არ ვიცი ეს ყველაფერი სადმე უნდა ჩავაგდო არ ვიცი სად. ფუ, სად იმასნა. აი მეგობრებო იცი რას ვიზამ ახლა? იცით რას ვიზამ? აი უბრალოდ ამ ყველაფერს ახლა იმას კი არ ვიზამ რომ ან ვიღაცას დავუდო. აი ამ ყველაფერს ახლა გადავაგდებ სადმე. აი ამ ნაგვის ყუთსაც კი გადავაგდებ მეგობრებო. აი რადგან აი აქ პრინციპში კაი ადგილია. მოგეთ მეგობრებო, მოდით აბა გადავაგდოთ. პრინციპში აი თვითონ უნდა და აი მე შემოთავაზე ასეთი ვარიანტი რომ უბრალოდ გადაედოთ ეს ნაგვის ურნა სადმე, ნაგვის ყუთი სადმე იქეთ, მაგრამ არ დათანხმდნენ და გამოის და ეხლა პირდაპირ მივალ მერთან და ვეტყვი ამ ყველაფერს. და აი ნახოთ აბა რა რეაქცია ექნება. აი წავიდეთ ახლა მერთან და მოკეთ ნახო აბა მისი რეაქცია. და თქვენ კიდე მეგობრებო, მადლობა დიდი ვინც უყურა ამ ვიდეოს. ახლა კი მეგობრებო წავალ ამ მერთან და დაველაპარაკები კიდევ ერთხელ. ვისაც მოეწონა ეს ვიდეო დაალაიქეთ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ. ახლა კი მეგობრებო დაგემშვიდობებით. ნახვამდის.